გენერალური მდივანი მართავს ბრიფინგს ამიტომდე ერთი თვით ადრე ჩვენს პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. კრემლის სისასტიკის წინა აღამდეგ პუტინმა უნდა დაასრულოს ეს ომი. და საშუალება მისცეს ჰუმანიტარული დახმარებისა და კორიდორების გახსნას და ჩაერთოს რეალურ დიპლომატიაში. ნატოს წევრმა ქვეყნებმა ამ კრიზისს უპასუხეს. მათ ძლიერად გამოხატეს დახმარება უკრაინის მიმართ. ხოლო რუსეთს მოუწია უპრეცედენტო ფასის გადახდა. ნატო მიმოქმედა სწრაფად და გაერთიანებულად. ახლა 100,000-ობით ალიანსის ქვეყნის ჯარისკაცია მობილიზებული ნატოს გარშემო. 100,000 ამერიკელი სამხედროა ევროპაში. 40,000 ნატოს ჯარისკაცი კი ნატოს და ევროპის აღმოსავლეთ ნაწილშია. ისინი გამაგრებულნი არიან საჰაერო და საზღვაო ძალებით. როგორც შუა ზღვაში, ასევე ევროპის ჩრდილოეთით. ხვალინელ სამიტზე ჩვენ კიდევ უფრო მეტ გადაწყვეტილებას მივიღებთ. დარწმუნებული ვარ, რომ ქვეყნის ლიდერები კიდევ უფრო მკაფიოდ გამოთქვამენ თავიანთ აზრს. როგორც მიწაზე, როგორც ზღვაში, ასევე ცაში. პირველი ნაბიჯი იქნება, რომ 4 ახალი ნატოს ჯარები განთავსდეს ბულგარეთში, უნგრეთში, რუმინეთში და სლოვაკეთში. მათთან ერთად იქნებიან ჩვენი არსებული ჯარისკაცები ბალტიისპირეთში და პოლონეთში. ეს ნიშნავს, რომ 8 მულტინაციონალური ბატალიონი გვეყოლება ევროპის აღმოსავლეთ ნაწილში. ბალტიის ზღვიდან შავ ზღვამდე. ჩვენ ახალი რეალობის წინაშე ვდავართ. ჩვენი თავდაცვა არის ახალი რეალობის წინაშე. ამიტომაც ჩვენ უნდა გადავახარისხოთ ჩვენი თავდაცვა უფრო მასშტაბური მომავალისთვის. ჩვენი ნატოს წევრი ქვეყნები კიდევ ერთხელ გადახედავენ დახმარებას უკრაინის მიმართ. უკრაინას აქვს ყველანაირი უფლება, რომ თავი დაიცვას. და ჩვენ ვეხმარებთ უკრაინელებს, რომ გამოიყენონ მათი ეს უფლება. 2014 წლიდან ნატოს ალიანსის ქვეყნები ეხმარებოდნენ და წვრთნიდნენ უკრაინელ სამხედროებს, რათა განევითარებინა თავიანთი უნარები. მათ გამოიყენეს ეს წვრთნები დღევანდელობაში ფრონტის წინახაზზე იყენებენ მიღებულ ცოდნას. გასულ თვეში ალიანსის ქვეყნებმა მოამარაგეს უკრაინა ანტისატანკო სისტემებით, ასევე ანტისაჰაერო სისტემებით, როგორც არის დრონები, საწვავი და ასე შემდეგ. ასევე მათ მიიღეს ფინანსური დახმარება და მიიღეს ევროპის ქვეყნებმა მილიონობით უტოლვილი. ხვალ მაქვს მოლოდინი, რომ ალიანსის წევრი ქვეყნები დამატებით დახმარებას შემოიღებენ. ისეთი როგორიც არის კიბერუსაფრთხოება. და მიიღონ ისეთი საშუალებები, რომელიც იქნება ბიოლოგიური, ქიმიური და ბირთვული შეტევის საწინააღმდეგო. პრეზიდენტ პუტინის ინტერვენცია არის წარმოუდგენელი. ხოლო ის, რაც გამოიწვია ამ აგრესიამ, არის ძალიან მძიმე საყურებელი. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ დავეხმაროთ უკრაინას. მაგრამ გვაქვს ჩვენი პასუხისმგებლობა იმისათვის, რომ უკრაინის მიღმა არ განვითარდეს ეს კონფლიქტი. რათა რუსეთსა და ნატოს შორის არ მოხდეს კონფლიქტი. ეს კიდევ უფრო მეტ სიკვდილსა და დამანგრეველ პროცესებს გამოიწვევს. ასევე მაქვს მოლოდინი, რომ ხვალ რუსეთის წინააღმდეგ უფრო გამკაცდება სანქციები. მათ შორის ჩაერთვება საქართველო და ბოსნია-ჰერცეგოვინა.
ევროკავშირთან ერთად მუშაობით ჩვენ დავეხმარებით, რომ უფრო განამტკიცონ თავიანთი სუვერენიტეტი და დამოუკიდებლობა. ჩვენ ფუნდამენტური დაცვის ცვლილებებთან ვართ დაკავშირებული. რუსული ძალა კი მოტივირებულია, რომ გამოიყენოს თავისი ძალა იმისაც, რომ მიაღწიოს თავის მიზანს. ჩვენ მოუწოდებთ ჩინეთს, რომ არ ჩაერთოს ამ კრიზისში. პეკინმა კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენა ქვეყნების სუვერენიტეტები. ჩინეთი ეხმარება რუსეთს პოლიტიკური დახმარებით. ისინი ავრცელებენ ტყუილებს და დეზინფორმაციას. ალიანსის ქვეყნები შეშფოთებულები არიან და გამოთქვამენ ეჭვს, რომ შესაძლოა ჩინეთი ეხმარებოდეს სამხედრო დახმარებითაც რუსეთს. მოუწოდებთ ალიანსის ქვეყნის ლიდერებს, რომ მოუწოდონ ჩინეთს, რომ არ ჩაერთონ ამ პროცესებში. და მოუწოდებთ ჩინეთს, რომ ჩაერთონ რუსეთის მიმართ სანქციებში და ხმამაღლა განაცხადონ მოწოდება მშვიდობის დახმარების. გადაწყვეტილებებს, რომლებსაც ჩვენ მივიღებთ, ხვალ იქნება კიდევ უფრო ფართო მასშტაბები. თავდაცვის გაძლიერება მოითხოვს უფრო გაძლიერებულ ფინანსურ ჩართულებას. მაქვს მოლოდინი, რომ ალიანსის ქვეყნები გააორმაგებენ თავიანთი ფინანსურ დახმარებას თავდაცვის სისტემებთან დაკავშირებით. რადგან მშვიდობა ეს ნაჩუქარი არ არის, ის უნდა მიიღწიოს. ამ კრიზისის დასაწყისში ევროპა და ჩრდილოეთ ამერიკა ერთად იყვნენ გაერთიანებულად და რჩებიან კიდეც გაერთიანებულად. ეწინააღმდეგებენ რუსულ აგრესიას, მხარს უჭერენ უკრაინას და იცავენ ალიანსის ყველა ქვეყანას. ახლა კი მზად ვარ მივიღოთ თქვენი კითხვები. ჩვენ ვიწყებთ CNN-ით. Natasha Bertram with CNN. Mr. Secretary General, Estonia has been calling for NATO to build up a permanent force in the region that is capable of stopping a Russian offensive. NATO ფიქრობს, რომ გააძლიეროს თავდაცვა უკრაინის გარშემო. The alliance to establish permanent military basing in so-called new member states, and so I'm wondering if you believe that it's time to repeal the NATO-Russia Founding Act, given its invasion of Ukraine. And I'm also wondering, Estonia's defense chief had also said ესტონეთის თავდაცვის მინისტრმა განაცხადა, რომ თუ რუსეთი გამოიყენებს ესეთი იარაღებს, როგორიც არის ქიმიური იარაღები, იქნება თუ არა ეს წითელი ხაზი და როგორი რეაქცია იქნება ნატოს ამაზე. პირველად ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ გასული კვირების განმავლობაში განვათავსეთ თავდაცვის სისტემები აღმოსავლეთ ნაწილში ევროპის. ამით გავაძლიერეთ ნატოს ყოფნა ევროპაში, მათ შორის ესტონეთში. ჩვენ გავაორმაგეთ ნატოს ჯარები. ისევე როგორც ალიანსის აღმოსავლეთ ქვეყნებში. 40,000-მდე ჯარისკაცი მზადყოფნაში არის, უშუალოდ ნატოს ბრძანებას ელოდება. ასევე იზრდება რაოდენობა ჯარისკაცების ამერიკის მხრიდან. საერთოდ ჯამში ეს მეტად გაძლიერებული ჯარი არის. მათ შორის ესტონეთში. როგორც ჰაერში, ესე მიწაზე, ისე ზღვაზე. ჩვენ მზად ვართ, რომ დავიცვათ ჩვენი ალიანსის ქვეყნები. და ნებისმიერ პოტენციურ საფრთხეს გავცეთ საკადრისი პასუხი. ეს უკვე მოხდა და უკვე მზად არის ყველა ნატოს ჯარი. დანარჩენი გადაწყვეტილებებს კი ხვალ მივიღებთ. გავაძლიეროთ თუ არა უშუალოდ კიდევ უფრო მეტი მზადყოფნა ბულგარეთში, უნგრეთსა და სლოვაკეთში. აი უკვე მერე უნდა მივმართოთ უფრო შორეულ პერსპექტივას. ასევე ჩვენ რაც გავაკეთეთ უკვე, ველოდები, რომ ნატოს ქვეყნების ლიდერები კიდევ უფრო მეტად ჩაერთვებიან ამ პროცესში და უფრო შორეულ პერსპექტივაში გაიხედონ.
ჩვენ უნდა გადავახარისხოთ ჩვენი თავდაცვა. და ველოდები, რომ კიდევ უფრო გაიზრდება ნატოს თავდაცვა მომავალ წლებში. ეს საჭიროა იმისათვის, რომ უფრო მკაცრად და მკაფიოდ გამოვთქვათ მზადყოფნა, რომ ჩვენ დავიცავთ ნატოს წევრ ქვეყნებს. მათ შორის ესტონეთს. რუსეთი გავიდა რუსეთსა და ნატოს აქტისგან. მათ ცხადად დაარღვიეს ეს შეთანხმება 2014 წელს, როდესაც უკანონოდ მოახდინეს ყირიმის ანექსია. 2008 წელს შევიდნენ საქართველოში და მათ შორის რა თქმა უნდა უკრაინის ინტერვენცია. ეს უხეში დარღვევა არის ნატოს და რუსეთის შეთანხმების. ხო, რაც შეეხება ქიმიური იარაღებს. პირველ რიგში, ქიმიური იარაღის ნებისმიერი გამოყენება საერთოდ შეცვლის კონფლიქტის ბუნებას და არსს. იქნება კიდევ უფრო უხეში დარღვევა საერთაშორისო კანონების და იქნება უფრო გრძელვადიანი შედეგები. ამიტომაც მგონია, რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც უნდა შევხედოთ. ყველანაირად მიუღებელი არის ნებისმიერი სახის ქიმიური იარაღის გამოყენება. NBC შეკითხვა. პრეზიდენტ ბაიდენმა განაცხადა, რომ ქიმიური იარაღის გამოყენება უკრაინაში რუსეთის მხრიდან არის ნამდვილი საფრთხე. ჩვენ ვთქვით, რომ ამ მშვიდობას ვერ მივიღებთ როგორც ნაჩუქარს. ხოლო პუტინი კი არ იღებს დიპლომატიას სერიოზულად. ჩვენ კი გვყავს ზელენსკი, რომელიც თხოვს ნატოს, რომ კიდევ უფრო მეტად ჩაერთოს. თუ ქიმიური იარაღი იქნება გამოყენებული უკრაინაში, როგორ იქნება ეს მორალურად მისაღები ნატოსთვის, რომ ყურადღება არ მიაქციონ პრეზიდენტ ზელენსკის მიმართვას ნატოს მიმართ. რომ კვლავ უარი უთხრან პრეზიდენტ ზელენსკის ნატოში გაწევრიანებაზე. ჩვენ ასე ვხედავთ, ახლა უკრაინაში არის ძალიან მწკივნეული საშინელებაა. ჩვენ ვხედავთ სასტიკ შედეგებს ინტერვენციისა. სუვერენული და დამოუკიდებელი და მშვიდობიანი ქვეყნის მიმართ. ამიტომაც ჩვენ დავეხმარეთ უკრაინას. ესეთები დახმარებით, როგორიც არის ანტისაჰაერო სისტემებით, ანტისატანკო სისტემებით და სხვადასხვა ტიპის იარაღით. უპრეცედენტო დახმარებას უწევთ უკრაინას. ჩვენ ბევრი წლის განმავლობაში ეს არ გაგვიკეთებია და ახლა უპრეცედენტოდ ვეხმარებით. ჩვენ 10,000-ობით უკრაინელი ჯარისკაცი გავწვრთნით 2014 წლიდან. ისინი ახლა ფრონტის წინა ხაზზე არიან და ებრძვიან რუს აგრესორებს. პირველეს ყოვლისა, უკრაინული ძალების სიმამაცე მართლა შეუდარებელია. მათ მისცა ამ ყველაფერმა საშუალება, რომ გაუძლონ და პირიქით შეუტიონ კიდეც რუსულ აგრესიას. ასევე წლების განმავლობაში მიღებული გამოცდილებითა და დახმარებით აღმოჩნდა, რომ ეს მეტად კრიტიკული არის დღესდღეობით. ხვალ კი გადავწყვეტთ, როგორ კიდევ უფრო მეტად როგორ დავეხმაროთ უკრაინას ამ რთულ ვითარებაში. ნატოს წევრობა არ არის აჯენდა ამ შემთხვევაში, ხოლო რაც შეეხება უკრაინის სოლიდარობას და დახმარებას, ეს ჩვენი ნომერ პირველი პრიორიტეტია. Secretary General, thank you very much. Mark Stone from Sky News. Sky News-ის შეკითხვა. Could you explain or could you შეგიძლიათ აგვიხსნათ ან გაუსვათ ხაზი, როგორ იცავს ნატო თავს ბირთვული შეტევისგან, რადგან ხადია, რომ რუსული სამთავრობო არხები უწევენ ღია პროპაგანდას ბირთვულ შეტევას. და ახლა ლაპარაკობენ ისინი, პირდაპირ ლაპარაკობენ ბირთვულ შეტევაზე. როგორ იცავს ნატო თავს ბირთვული შეტევისგან? რუსეთმა უნდა შეაჩეროს თავისი
ბირთვული მუქარები, ეს არის საშიში და არის უპასუხისმგებლო. ნატო არის იმისთვისაც, რომ დაიცვას თავისი ყველა წევრი ქვეყანა. და ჩვენ ძალიან მკაფიო მესიჯს უგზავნით რუსეთს. რომ ბირთვული ომს არ ეყოლება გამარჯვებული და არასდროს უნდა მოხდეს ეს დაპირისპირება. ეს კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს იმას, რომ ომი უნდა შეწყდეს უკრაინაში. ჩვენ ამიტომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ უნდა ავიცილოთ თავიდან და მოვახდინოთ ესკალაცია ამ კონფლიქტისა. რასაც წინააღმდეგ შემთხვევაში ამას უფრო მძიმე შედეგები მოყვება. ნებისმიერი სახის ბირთვული იარაღის გამოყენება ფუნდამენტურად შეცვლის ამ კონფლიქტის შინაარსს. ამიტომ ეს რუსეთმა უნდა გაიგოს, რომ ბირთვული ომი არასდროს არ უნდა მოხდეს და ისინი ამას ვერასდროს მოიგებენ, ვერასდროს გაიმარჯვებენ. ეს არის ისეთი რაღაც, რასაც რუსეთი ეთანხმება. თუმცა მაინც აგრძელებენ ბირთვულ მუქარას. ბირთვული რიტორიკა კი ეწინააღმდეგება იმ ყველანაირ შეთანხმებას, რაც მოხდა ამ შემთხვევაში ნატოსა და რუსეთს შორის. და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ შევაჩეროთ ეს აგრესია. Secretary General, staying with weapons of mass destruction, you said in your opening statement chemical and biological ქიმიური და ბიოლოგიური იარაღის გამოყენება thinking of equipment to protect ამისათვის უნდა დაიცვათ უკრაინა. შეგიძლიათ უფრო დეტალურად გითხრათ, აღვიწეროთ, რას გულისხმობთ ამ განცხადებაში. ჩვენ სხვადასხვა იარაღი დავეხმარეთ უკრაინას. რაც შეეხება ასევე სხვადასხვა ზომებს, რომ თავი დაიცვან. ასევე რაც შეეხება ქიმიურ იარაღსაც. ამიტომ ველოდები, რომ კიდევ უფრო მეტად ჩაერთონ ამ მიმართულებით ალიანსის ქვეყნები. რათა თავიანთი თავიც დაიცვან ქიმიური შეტევისგან. ამ ყველა დეტალს ჩვენ ხვალ განვიხილავთ. თუ კონკრეტულად რა სახის დახმარებას და თავდაცვას გულისხმობს ეს. ამიტომ ახლა დეტალებში ჩვენ ვერ ჩავალთ, ჩვენ ვუცხადებთ მხარდაჭერას და ჩვენ ვართ შეშფოთებულები შესაძლო ქიმიური და ბიოლოგიური იარაღების გამოყენებით. გარდა ბირთვული რიტორიკის, ასევე ამ რაღაც სრულ ბრალდებების შესახებ თითქოს ნატო ეხმარება უკრაინას ქიმიური იარაღების გამოყენებაში. ეს არის აბსოლუტური ტყუილი და ტყუილი ბრალდება. ის შესაძლოა, რომ მათთვის იყოს რაღაცა ტყუილის შექმნის კიდევ ერთი მიზეზი, რომ მათ შექმნან ქიმიური იარაღი. რუსეთს გამოუყენებია ქიმიური აგენტები ნატოს ტერიტორიაზე. რუსეთი იყო ქიმიური იარაღის გამოყენების პრეცედენტი პირველი გამოიყენეს მათ სირიაში. ჩვენ ამიტომ შეშფოთებულები და შეწუხებულები ვართ და სწორედ ამიტომაც ვართ მზად, რომ ხვალ კიდევ ერთხელ მივმართოთ და განვიხილოთ ეს საკითხი, რომ კიდევ უფრო გავაძლიეროთ უკრაინის დახმარება, დავიცვათ ჩვენი თავიც ქიმიური იარაღის წინააღმდეგ და ასევე უკრაინას. ეს არის მეტად სერიოზული გამოწვევა უკრაინელი ხალხისთვის. თუმცა ქიმიური ან ბიოლოგიური იარაღის გამოყენება ექნება შედეგები ნატოს ქვეყნების წინააღმდეგაც, რადგან ის გავრცელდება, ის მოწამლავს ნატოს ქვეყნებს, რომელიც შესაძლოა გამოიყენონ უკრაინაში, მას ექნება პირდაპირი გავლენა ნატოს წევრი ქვეყნების მოსახლეობაზე. ეს კიდევ ერთხელ ცხადყოფს ჩვენი შეშფოთების სერიოზულობას. ინტერფაქსი უკრაინიდან. Thank you so much. Irina Somer, news agency Interfax, Ukraine. Secretary General, according to NATO and US officials, Belarus is ready to send the troops მზად არის, რომ გაგზავნოს თავის ჯარისკაცები ომში უკრაინის წინააღმდეგ. რას შეცვლის ეს უკრაინისთვის და რას შეცვლის ეს ნატოსთვის? და ჩემი მეორე კითხვა არის,
Mass media already reported that Poland leadership are ready to put tomorrow for discussion a proposal to send peacekeeping mission to Ukraine. But how about coalition? Going back to 2003, coalition were created from 3 NATO allies and 1 NATO country in Iraq. Do you think it will be a good solution to create a coalition of countries who wants to fight for Ukraine without NATO involvement? So first of Belarus has been complicit to this invasion from the start. ბელარუსი ჩართული იყო ამ კონფლიქტში, ომის დაწყებამდე, ომის დაწყებამდე ჩართული იყო. ისინი აძლევენ რუსეთს თავიანთ ტერიტორიას იმისათვის, რომ მოაბილიზონ თავიანთი ჯარისკაცები და სამხედრო ტექნიკა, რათა შემდეგ შეიჭრან უკრაინაში. ბელარუსი აგრძელებს, რომ მისცეს საშუალება რუსეთს უკრაინაში ინტერვენციით. ასევე ისე როგორც ტერიტორიით, ასევე ცით, ისინი ანთავსებენ ბაზებს. ასევე აძლევენ რუსეთს, რომ გამოიყენონ ბელარუსის საჰაერო სივრცე, რომ მიიტანონ იერეში უკრაინაზე, უკრაინულ ქალაქებზე, უკრაინულ მოქალაქეებზე, უკრაინულ მოსახლეობაზე და უკრაინულ ბელარუსი უკვე მძიმედ არის ჩართული ამ პროცესში. ეს ღია მხარდაჭერა არის რუსეთის მიმართ. და რუსული აგრესიის მიმართ. ამიტომ ჩვენ მოუწოდებთ ბელარუსს, რომ შეწყვიტონ ეს მოქმედება და ნუ მისცემენ რუსეთს უფლებას, რომ თავიანთი ჯარები შეიყვანონ უკრაინაში. რაც შეეხება ძალებს. NATO არ არის ამ კონფლიქტის ნაწილი, ჩვენ ვეხმარებით უკრაინას, თუმცა არ ვართ ამ კონფლიქტის ნაწილი. ჩვენ ვაძლევთ უკრაინას ისეთ დახმარებას, რაც მათ მისცემს საშუალებას, რომ თავიანთი თავი დაიცვან. მაგრამ NATO არ გაგზავნის ჯარებს უკრაინაში. ჩვენ უნდა გავიგოთ, რომ და გავიაზროთ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვეხმარებით უკრაინას. მაგრამ ისიც მეტად მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ავიცილოთ ამ კონფლიქტის ესკალაცია, რაც შესაძლოა გადაიზარდოს რუსეთისა და ნატოს სამხედრო დაპირისპირებაში. ამიტომ ეს ჩვენ ცხადად ვთქვით, რომ ნატო არ გაგზავნის სამხედროებს უკრაინაში. პოლონური რადიო სვამს ახლა კითხვას. Thank you very much, Anna. Beata Pomecka, Polskie Radio, Polish public broadcaster. Secretary General, if I may ask about enhancing the forward presence on the eastern flank, is it the time to consider or to decide to enlarge the battalions that are in Baltic states and Poland into the brigades? And also follow up to the question concerning nuclear threats repeated again and again by Russia. Is there a possibility for the leaders to prepare a kind of a plan? ლიდერებმა მოამზადონ რაიმე სახის გეგმა ყოველი შემთხვევისთვის, რომ თავიდან აიცილონ ეს შეტევა. First on the nuclear threat, NATO has plans in place. ნატოს აქვს თავისი გეგმები, რომ დაიცვას თავისი წევრი ქვეყნები ნებისმიერი გამოწვევისგან, მაგრამ ჩვენი მთავარი მიზანი არის და მესიჯი არის, რომ რუსეთს მოუწოდონ, რომ შეაჩერონ ეს უპასუხისმგებლო ბირთვული რიტორიკა და მუხარა. მაგრამ არავის ეჭვი არ შეეპაროს, რომ ჩვენ მზად ვართ ყველანაირი გამოწვევის წინაშე. ნებისმიერი შეტევის. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს გეგმები, რომელიც ყველაფერს ამას უზრუნველყოფს. On the size. Well, first of all, პირველ რიგში before this invasion we had 4 battalions. შეტევა დაიწყებოდა უკრაინაზე, ჩვენ ყავდა ჯარები განთავსებული, ახლა 40000 ყავდა, ახლა ჩვენ გავაორმაგეთ ლიეტუვაში, ესტონეთში, პოლონეთში, ასევე ლატვიაში. და გაიზარდა, რა თქმა უნდა, გაორმაგდა სამხედროთა რაოდენობა. უნგრეთში, ბულგარეთსა და სლოვაკეთში. Which the leaders will then announce რომელსაც ლიდერები ხვალ კიდევ უფრო მკაფიოდ გამოაცხადებენ. And there are more
In Poland, there are also additional troops. პოლონეთში დამატებითი ჯარისკაცები არიან ამერიკიდან. I recently visited რომელსაც მე ცოტა ხნის წინ ვესტუმრე კიდეც. the Valsk Air Base. I met with US მათ სამხედრო ბაზას ნახე ამერიკელი ჯარისკაცები და პილოტები. There has been a significant increase of NATO allies, especially ფაქტობრივი გაზრდა არის ამერიკელი ჯარისკაცების აღმოსავლეთ ქვეყნების ტერიტორიაზე. Immediate response has already taken place. Then I think we need to separate that a bit from the more longer term adaptation of our lines. უფრო სამომავლო ადაპტაცია და პერსპექტივა. თუ ის თუ როგორ გაგრძელდება თავდაცვის პროცესი. More fundamental decisions are უფრო ფუნდამენტური გადაწყვეტილება ჩვენი თავდაცვის ჩვენ თავდაცვასთან დაკავშირებით, რათა გადავახარისხოთ ჩვენი თავდაცვა აღმოსავლეთ ევროპაში. Will be a significant increase. Მნიშვნელოვანი საკითხი აქედან იქნება, რომ კიდევ უფრო მეტად გავზარდოთ აღმოსავლეთ ევროპაში ჩვენი ჯარების რაოდენობა, რათა უფრო მომავალ პერსპექტივაში განვიხილოთ ეს თავდაცვა. Then we will start the process of more long-term changes in our deterrence and defense. შორეულ სამომავლო პროცესებს, რომელიც წლების განმავლობაში გაგრძელდება. Will then include also a significant increase of the size of the presence of კიდევ უფრო მეტ ჯარისკაცს ნატოს გარშემო საერთაშორისო ჯარისკაცებს მათ შორის პოლონეთშიც. Okay, we'll go to Chas from Ukraine. უკრაინის კითხვა. Gentleman in blue. Secretary General, do you believe in the successful and fruitful summit tomorrow, taking on account the position of Hungary, as you know, that they are going to block the main issues you will put on the table concerning of the help to Ukraine? Well, I believe it will be an important summit. An extraordinary summit in an extraordinary security situation. Extremალურ გარემოში, extremალურ ვითარებიდან გამომდინარე, ჩვენ ყველაზე უფრო დიდ სამხედრო და თავდაცვის გამოწვევის წინაშე ვდგავართ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. And therefore I believe this is ამიტომ მჯერა რომ ეს მნიშვნელოვანი შეხვედრა იქნება და თავდაჯერებული ვარ რომ ნატოს წევრი ქვეყნები შევთანხმდებით მნიშვნელოვან საკითხებზე, მათ შორის უკრაინის მიმართ დახმარებაზე. ასევე დავეხმაროთ ჩვენ სხვა პარტნიორ ქვეყნებს, რომლებიც რუსეთისგან წნეხის ქვეშ არიან, მათ შორის საქართველო და ბოსნია-ჰერცეგოვინა. ამიტომ ველოდები რომ ყველა ქვეყანა იქნება ერთსულოვანი. Thank you very much, Secretary General. I'm Lily Bayer from Politico. Some NATO allies have expressed an interest in having you potentially stay on for an extra year in your current role, given the current situation. Would you be open to staying in your current job another year? Thank you. This is for 30 allies to decide. My focus is on preparing the summit tomorrow. Serious security situation we have been in for decades, and that's my focus. ეს არის ჩემი მთელი ყურადღება ამაზეა მიკრობილი. Okay, we'll go to Afghan voice, lady in green. Thank you very much, Joanna. Leila Mossadegh from Brussels Morning. I'm sorry, I know this is a very tough situation. I would like to ask a question about Afghanistan, which is disappear from meetings and also from news, unfortunately. Actually, today, millions of girls and women were waiting to open the schools and universities in Afghanistan, but unfortunately, it's not happened. And I believe the Taliban, as a terrorist group, they never changed because they didn't cut their tie with Al-Qaeda and also with Aqani network. So, in a country, the women are disappear from the society, and also there is no woman right, human right, and also freedom of expression, and also liberty at all. They are killing, raping, and also torturing and the people in Afghanistan. Why is it acceptable and effective for EU and also for NATO?
I think it is very important that we don't forget გონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ არ უნდა დაგვაუწყდეს ავღანეთი. It is especially important that we ეს don't განსაკუთრებით მნიშვნელოვანია რომ არ უნდა დაგვაუწყდეს ასევე განათლების სისტემა, რაც არის ადამიანის ყველანაირი უფლება. განსაკუთრებით ქალებსა და გოგონებზე. ყველაზე დიდი მიღწევა იყო ბოლო 20 წლის განმავლობაში, რომ მილიონობით ავღანელმა გოგონას ჰქონდა საშუალება რომ მეულოს სკოლაში და მიეღო განათლება. და ნებისმიერი მცდელობა რომ შეუზღუდონ სწავლის უფლება ავღანეთში ქალებს იქნება დარღვევა იმისა რაც თალიბანი დაკვირდა მსოფლიოს და ჩვენ ამიტომ უნდა გავითვალისწინოთ ის რის პირობას მისცა თალიბანმა რომ ისინი მისცემდნენ უფლებას ქალებს ესწავლათ ამიტომ გეთანხმებით იმ წუხარებას ვიზიარეთ რასაც თქვენ გამოთქვამთ believe that we must continue ჯერა რომ ძლიერ მაქვს იმედი რომ უნდა გავაგრძელოთ დახმარება ყველა ავღანელზე რომლებიც ცდილობენ და იბრძვიან რომ იბრძვიან მოვითალმითი უფლებებისთვის მათ შორის განათლების უფლებაზე ქალების მიმართ Financial Times-ის კითხვა Thank you so much. Secretary General, you mentioned თქვენ ახსენეთ ჩინეთი Do you personally consider China to be an ally in this conflict? ჩინეთი არის რუსეთის პარტნიორი ამ კონფლიქტში და რას ელოდებით ნატოს ქვეყნებისგან უშუალო მოქმედებების თვალსაზრისით რაც ხელს შეუშლის ჩინეთის ჩართულობას ამ კონფლიქტში